რა მოხდა წყალტუბოში სანატორიუმის მიმდებარედ ადგილობრივებმა დახოცილი ძაღლები იპოვეს. დაწყებულია გამოძიება. ერთ-ერთი ვერსიით 8 ძაღლი ჯერ მოწამლეს და შემდეგ ქუჩაში დატოვეს. დედაქალაქსა და რეგიონებში ცხოველების მიმართ სასტიკი მოპყრობა გახშირებულია. უფლებადამცველები ამბობენ, რომ ეს დაუსჯელობის შედეგია. საქართველოში სათანადო კანონმდებლობა მსგავსი დანაშაულის წინააღმდეგ არ არსებობს. წყალტუბოში სანატორიუმის მიმდებარედ 8 ლეკვი ასეთ მდგომარეობაში ადგილობრივმა იპოვა. ლეკვები სავარაუდოდ სასტიკად ცემეს და მოწამლეს, რის შედეგადაც დაიხოცნენ. წყალტუბოს მკვიდრი ვარაუდობს, რომ ლეკვები ძლიერი ინტოქსიკაციით და სისხლდენით ბუჩქებში მიზანმიმართულად დატოვეს. ადგილობრივებმა გამოიძახეს პოლიციაც და სავარაუდო დანაშაულის გამოძიება მოითხოვეს. დამირეკა ჩემმა მეგობარმა, რომელიც ისიც იცავს ცხოველებს და მითხრა, რომ საშინელ მდგომარეობაში ნახა ცუგები, მივედი და ნახეთ ძალიან ცუდი სიტუაცია. 8 ლეკვი ადამიანის ნამოქმედარია, რადგან ყუთით ვიპოვეთ ყუთში ჩასმული. და ვეტებს რომ დაურეკეთ, გვითხრეს რომ სავარაუდოდ არის მოწამლული. პრობლემის მასშტაბურ ხასიათზე საუბრობენ ცხოველთა დაცვის ორგანიზაციები. უფლებადამცველები ამბობენ, რომ ცხოველების მიმართ სასტიკ და არაადამიანურ მოპყრობას სისტემატური სახე მიეცა და პროცესი უმართავი გახდა. მათი შეფასებით ცხოველებზე ძალადობას დაუსჯელობის სინდრომი ახალისებს. ამას ემატება ისიც, რომ პასუხისმგებელი უწყებები დანაშაულის ფაქტებს სათანადოდ არ იძიებენ. სამტრედიდან მომივიდა ინფორმაცია, რომ ქუჩის მიუსაფარი ლეკვი მოწამლეს, რომელიც ვერ გადაარჩინეს. დღითიდღე იზრდება ძალადობის შემთხვევები, დღითიდღე იზრდება ძალადობის ხერხული ცხოველების რაოდენობა. იმდენად უმართავი პროცესია ცხოველების რაოდენობა თუნდაც, რომ შეიძლება ერთ დღეს ერთ ლოკაციაზე იყოს 5 ძაღლი და მეორე დღეს დაგხვდეს 20, იმიტომ რომ ძალიან მასშტაბური არის მაგალითად ცხოველების მიტოვების შემთხვევები. უფლებადამცველები ცხოველების მიმართ სასტიკი მოპყრობის წინააღმდეგ ეფექტური კანონის არარსებობაზე მიუთითებენ. აცხადებენ, რომ პარლამენტში საკანონმდებლო პაკეტი დიდი ხანია შეტანილი აქვთ, თუმცა საკითხის განხილვა ამ დრომდე არ დაუწყიათ. ცხოველთა დაცვის ორგანიზაციები განმარტავენ, რომ სახელმწიფო მძიმე პრობლემასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობას არ იღებს. 7 წელია კანონი შეტანილია პარლამენტში და 7 წელია იწელება მისი მიღება. მხოლოდ დროის გაწევლა ხდება, რატომ? ზუსტად იმიტომ, რომ სახელმწიფომ არ აიღო პასუხისგებლობა ამ საკითხთან დაკავშირებით, ხო? და რატომღაც ეს რა დროს ცხოველებიას რუბრიკაში ჩასა. მე ერთი არა ეწერება ფურცელზე და რამდენად გამართული იქნება ის, თუმცა დღეს ჩვენ ფურცელზე გამართული კანონიც კი არ გვაქვს, მაგრამ მეორეა თუნდაც ეს გამართული კანონი როგორ ახსრულდება შემდგომ, იმიტომ რომ თუ კანონი იქნება მკვდარი, შესაბამისად დანაშაულის პრევენციაც კი ვერ მოხდება, არა თუ კონკრეტული დანაშაულის თქვათ გამოძიება სწორად. დანაშაულის პრევენცია სათანადო დრომ არ ხორციელდება, ამაზე მიანიშნებს ქვეყნის მასშტაბით გაზრდილი ნაწამები და მოკლული ცხოველების რიცხვიც. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, წყალტუბოში მომხდარ სავარაუდო დანაშაულზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლით დაიწყეს, რაც ცხოველების წამებას გულისხმობს.